სტანდარტული ნატოს ჯარი, ძირითადი იარაღი ASK სტანდარტია. ახლა იარაღზე ვილაპარაკ, იარაღი არის მაგარი მძიმე რა. 4 კილო იქნება, შეიძლება 4 კილოზე მეტი. ეხლა რატოა 4? შეხედეთ ამას ლულას. რანაირი რაღაცა ლულის კომპენსატორი უყენია, მაგრამ რამ სიცხეა ეს არ ეხსნება თვითონ. მთლიანი ლულა არის სქელკედლიანი და აი კაი გემრიელად მაგარი მძიმეა რა. ტყვია ზუსტად როცა ისვი თვითონ იარაღი უნდა იყოს დაფიქსირებული, თუ ხელიდან არ ისვით. და შორმანძილებზე ხელიდან სროლა არ ხდება, ხდება სადმე ანუ გამაგრებული ადგილიდან, ანუ ჩამაგრებულია იარაღი. იარაღი რაც მძიმეა მაგ შემთხვევაში, უფრო კარგად ისვით, იმიტომ რომ უკან შეგიძლიათ რამე ჩამოაგდო, წინ რამე ჩამოაგდო და დაუმიძინოთ.